ფრიმილი და მილოცები, თუმცა ბევრი გავიცით ქრისტე ავსთა ჭეშმარიტად, ხოლო ჩვენ კი დავიცით. ალბათ თვითონ ღმერთი ირჩევს უცნაური რამეა, ქრისტე შობა თითქმის მუდამ საოცარი ღამეა. დეკემბერი დააჭენებს ყინვით ნახატ ეტლებსა, ამღამით ხომ წამებული ქრისტე შობა ბეთლემსა. მერეს ეცადა ღევლინე, არ გიგუეს მიწაზე, მოთუ აღარ დაბრუნდები ცოდვილ დედამიწაზე. ზეცად წასულს უკან მოყვა ლოცვა ცრემლის დამდენი, ქვეყნად ერთი ქრისტე დარჩი დაიუდა რამდენი. ალბათ მისთვის გაიაბდა ღალატი და გაცემა, ფეხზე დგომა არის ძნელი, ადვილია დაცემა. მეც დავრწმუნდი, არ გამქრალა ქვეყნად შური და მტრობა, მეც მომიწევს ლეონარდო საიდუმლო სერობა და წარსული სიზმრად მექცა. მომავალი ოცნებად მეგობარი ვეღარ მიცნობს, ნახავს და გაუცდება. ქრისტე შობას სხვა ჩემს გარდა სევდას ვინ დაიბედებს, ძველი წელი ხსოვნას მარტივს, ახალი კი იმედებს. ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა, ჩემი სული ცას უხმობს. ჭეშმარიტად კვლავ იუდა ნიშნის გებით პასუხობს, თუმცა შუბზე სამარცხვინო მინდა დაღი დავაკრა, ჯვარს ვერ ვკადრე ქრისტეს. აწყმედილი ეგდოს ქვეყნად ეთრიოს, ხოლო შენზე მრავალ მოწველს კვლავაც ღამე ეთიოს. წმენა ძნელად გადარჩება, ხატი უფრო ადვილად. ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტად, ქრისტე აღსდგა ნამდვილად.